განსხვავებული რეიტინგი აქვს კანდიდატებს ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით ჩატარებულ კვლევაში. ამერიკული კვლევითი კომპანია Rosner Research-ის მონაცემებით გიორგი მარგველაშვილს 58% აქვს, დავით ბაქრაძეს კი 23. ნაციონალური მოძრაობის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ ამ კვლევის მიხედვით საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური აუცილებლად იქნება და მასში ერთმანეს მარგველაშვილი და ბაქრაძე დაუპირისპირდებიან. აღნიშნული კვლევა კი 5-დან 11 ოქტომბრის ჩათვლით ჩატარდა.